Ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის აქცია სამტრედიაში მომავლის პარკის წინ მუნიციპალიტეტის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე. ახალგაზრდებმა ქალაქში არსებული დანგრეული შენობებისა და განადგურებული ინფრასტრუქტურის სამსახველი ფოტომასალა წარმოადგინეს. კოალიციის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლის სერგო კოპალიშვილის განცხადებით, სამტრედიაში არაფერი გაკეთებულა და ქალაქის ინფრასტრუქტურა მძიმე მდგომარეობაშია. ხელისუფლება ყოველდღურად ჩაფჩიჩინებს სატელევიზიო გადაცემებით, რომ საქართველოს შენდება, მაგრამ აი კონკრეტული სახე სამტრედიის აღშენებლობისა, როცა თითოეული სამტრედიელი ხედავს არა შენებას, არამედ გრევას. ეს ფოტომასალა ზუსტად აღბეჭდავს ყოველივე იმ გრევის ფაქტებს, რაც მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების დროს მოხდა. კონკრეტულად ეს არის კულაშის ზოოვეტერინარული ტექნიკუმი, ჯიხაისის ტექნიკუმი, კონკრეტულად ეს არის ბაძინარის დასახლება, რკინიგზის სამუსიკო სკოლა. განადგურებული და დანგრეულია რიგი საწარმოებისა და ქარხნებისა.